სოფელ ჭანდარსა და ძირკოკში შიდასაუბნო გზების მოპირკეთება დასრულდა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილის კოტე ბერიძიშვილის განმარტებით სოფლებს ეს საკითხი წლების განმავლობაში აწუხებდა, რაც მოსახლეობას როგორც სატრანსპორტო, ისე საფეხმავლო გადაადგილებისთვის სერიოზულ პრობლემას უქმნიდა. დასრულდა სოფელ ძირკოკში და მიმდინარეობს სოფელ ჭანდარში საგზაო სამოსის მოწყობა შიდასაუბნო გზების. ეს ორივე ძალიან საინტერესო და ძალიან საშიში იყო მოსახლეობისთვის და ამიტომაც განვახორციელეთ. ერთლოდშია ჯამში ორივეს ღირებულება ერთად არის 980,000 ლარი. ბეტონის საფასად შეეხება ბოლო მოსახლემდეა მისული, აბსოლუტურად ყველა მოსახლე დაკმაყოფილი და ასევე ამ პროექტის ფარგლებში მოეწყო სოფელ ჭანდარში ცენტრალური მაგისტრალიდან ჩასასვლელი გზა, ეგრეთ წოდებული, იქაც საკმაოდ საფრთხის შემცველი იყო. ეს მოგეხსენებათ, იქ ხევი ჩამოდის და ამ ხევის ჩამოტანილი ნაშალისგან სრულიად გავსებული იყო თვითონის ხიდი, სადაც ხევის გასასვლელი აღარ შეეძლოდა, დაახლოებით 20% იყო რესურსი და აბსოლუტურად გაჭედილი იყო და იქნებოდა სერიოზული საფრთხე ყველა წყალმოვარდნაზე. ამიტომ გასუფთავდა ეს ნატანი საგან და მოეწყო ბეტონის საფარი.